ინდივანი საქართველოს მსოფლიო ფასდაკლებების კვირეულს უერთდება და შავი პარასკევის ფარგლებში მომხმარებელს სრულ ასორტიმენტზე არაერთ შეთავაზებას სთავაზობს. ინდივანის შოურუმში მომხმარებელს 25, 26 და 27 ნოემბერს საწოლების, მატრასების, მატრასის დამცავების, საბნებისა და ბალიშების სრულ ასორტიმენტზე 20-დან 30%-ამდე ფასდაკლება დახვდება. Როგორც წესი, ყველა ველოდებით ხოლმე დიდი მოლოდინებით ამ დღეს, იმიტომ რომ სოფლიოში არ მეგულება ადამიანი, რომელმაც შავი პარასკევი არ იცის და დიდი მოლოდინები არ აქვს ხოლმე ამ დღესთან დაკავშირებით. ჩვენ ძალიან შევეცადეთ და დარწმუნებულები ვართ ჩვენ მომხმარებლებს, ჩვენ შოურუმში მოსულ სტუმრებს, იმედებს არ გავუცრუებთ. 20-დან 30%-ამდე ფასდაკლება შევთავაზებთ ყველაფერზე. უკვე დღეიდან ნებისმიერი მატრასი მომხმარებელს შეუძლია შეიძინოს 20%-იანი ფასდაკლებით, ნებისმიერი საწოლი 25%-იანი ფასდაკლებით, ნებისმიერი საბანი და ბალიში 30%-იანი ფასდაკლებით. რა თქმა უნდა, ფასდაკლებებთან ერთად ჩვენი მომხმარებლები ისარგებლებენ განვადებებით. ჩამოთვლთან ერთად მომხმარებლებს შეუძლიათ თბილისის მასშტაბით ინდივანში შეძენილი პროდუქცია სასურველ მისამართზე უფასოდ მიიღონ. მართალია, კომპანიის შოურუმი მხოლოდ თბილისში, ავეჯის მოლ თბილისი პავილიონში მდებარეობს, თუმცა კომპანიის მომსახურება საწოლების, მატრასების, საბნების და ბალიშების რეგიონებში მიწოდებასაც მოიცავს. ყავს ძალიან ერთგული და კმაყოფილი მომხმარებლები თბილისის ფარგლებს გარეთ, ყაზბეგში, ბათუმში, თელავში, თითქმის ყველა კუთხეში საქართველოს. რა თქმა უნდა, აქცია ყველასთვის ვრცელდება. კომპანიაში ამბობენ, რომ ყველა მატრასს, რომელსაც კომპანია აწარმოებს, 10-წლიანი გარანტია აქვს. მატრასები ეკოლოგიურად სუფთაა და ანტიალერგიული ქსოვილებითაა დამზადებული. მათი ღირებულება კი 600-დან 3000 ლარამდე მერყეობს. ნებისმიერი მასალა, რომლითაც დამზადებულია ჩვენი მატრასები, ბალიშები, საბნები, არის მაქსიმალურად მორგებული აი სტანდარტებს, რომელსაც ევრო სტანდარტი ქვია და რომელსაც დღეს რეალურად ყველა წარმატებული კომპანია უნდა აკმაყოფილებდეს. ასევე ჩვენთან საწოლების ძალიან დიდი არჩევანია. ნებისმიერი ფერის ადგილზე გვაქვს ქსოვილები, მათ შეუძლია თავისი ინტერიერის შესაბამისად შეარჩიონ ვინტაჟური, კლასიკური, ასეთ ურბანული სტილის საწოლები. ჩვენი ერთ-ერთი მთავარი უპირატესობა არის ის, რომ ინდივანის ყველა საწოლს აქვს სათავსო და სათავსო დიასახლისებისთვის ძალიან მოთხოვნადი პრიორიტეტია. ყველაფერი, რაც საჭიროა მშვიდი და კომფორტული ძილისთვის, ამ სლოგანის მქონე კომპანია ინდივანი თბილისში 2022 წლის მაისიდან ოპერირებს. ის თურქული ბრენდია, რომელიც 77 ქვეყანაშია წარმოდგენილი. როგორც ინდივანი საქართველოში აცხადებენ, კომპანიაში წარმოებული თითოეული პროდუქტი საერთაშორისო სტანდარტების ყველა მოთხოვნას აკმაყოფილებს.